გამარჯობა. მე გესალმებით მაყურებლებო. მე ვარ ნანულა თითილოკაშვილი. მე გესალმებით დედა ბუდრიანათა. ნანუ! გოგო! სტანდაპასკებებულ ხარ აგა. გაი პირიცარეთ ხირო დაგიყრია იქა. მიდი მიხედე. გებოდი შემიტგენეცალე ისა ნაბოლარა არის ესა და ძალიან გათამამებული მყავ. ეი კაცი რა დაწავიდე კაცო? მე რეგიონალური ამბები უნდა დაეწყო და აგე არა ჩანს ჯერ კიდე კა. ი ვიცი განარა. ეგი ხეი დომენტაი კლავდა დილაი ღორსა და იქ წავიდო და ი ბიჭებსაც რო თან იმის გასებს ამ თავისი თავისებურებებით კიდე კარგი რო ეგოგუები მაინც მე მიჯერებენ. გოგო ნანულ მოდი გაი ფინესარეთ ხი? ჰო, მიდი აბა დაუძახე ეს შენდები, მოდით ერთი, მოდით ერთი სიყვალანი აბა. შემოდით აბა ეს. მოდით, მოდით აბა ეს. და დეკიტი ხლა ეს დაეწყეთ ერთი. ის იმღერა რო იწარწილის. აბა ბალღებო. ეხლა დაეწყეთ კარგად. დემორო. თინა, მანამ ისეთი ფული ვიკაჩი მეკეთ. აბა, კარგად. დედის დარიგებაი მოუსმინეთ ეხლა. გამა ისეთი გამო. იგი მე. დაგაცი ისკი მაქს მე. მიხო მოიდა მთრალი და თუ გითხრათ გამხადეთ ონასკი ნასკი მოდით და მე დამიძახე თქვენ არ გითხოთ ასე რატომ გაისკდი გასკდი შემთხვევი თუ აი ხუნტ უცდა და თუ სვისკენ გეპარა თვალი თვალი უთხარით რო დედი კოქხამთ თორე მერე ვაი მაგი ბრალი თუ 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 დალეს თუ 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 დაჭრა თუ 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 ვიან მოა სახში ღამე არ გვაწინებს მეზობლებს გაგვიძებს რამე უნდა მოვიფიქრო მაშინ თუ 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 დალეს თუ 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 დაჭრა თუ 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 ვიან მოა სახში ღამე არ გვაწინებს მეზობლებს გაგვიძებს რამე უნდა მოვიფიქრო მაშინ შაქრომ თუ გადამაურეკა მაწუეთ არ არისო სახში სახში და მიხოი გარეშე დაჯდე დალიოი და ყაი ხალოი თავში თავში თუ მიხო მოიდი ხარ სახში სულ გახსოვდე შენ ხარ შამამტანი ეთხელაც გაგიმეორებ ბალღებ უნდათ ათასი წვრილმანი გვინდა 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 თუ გიქცევს თუ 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 გიდა თელო ჯახ გული გაგვიხარო თუ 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 ჩქარო თუ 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 გახსოვს რომ გეზდება 25 მარო თუ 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 გიქცევს თუ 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 გიდა თელო ჯახ გული გაგვიხარო ამა თუ პური აქედან გამასად ამ სახრეი ხომ ხედან ამდენი ხარ უნდა დაგითვალოთ მამა